დილის არხი, რადიო იმედზე. ზაზა ჩიტანავასთან ერთად. დილამშვიდობის ამოგესალმებით, 9 საათი 21 წუთი გახლავთ რადიო იმედის დილის არხის ფორმატში განვაგრძობთ მუშაობას და სტუდიაში ჩვენ სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის უნებლობის სამსახურის უფროსის მოადგილეს ანა გემაზაშვილს მასპინძლობ დილამშვიდობისა. დილამშვიდობის. მადლობა სტუმრობისთვის. კალბატონ ანასთან ერთად ჩვენ საახალწლო თემატიკიდან გამომდინარე გამოვეხმაურებით საკვების უნებლობის საკითხს და ჩვენს რეალობაში, როდესაც ძალიან ბევრი წლის წინ შეუსაბამო სავაჭრო სივრცეში ვაჭრობა და პროდუქციის გაყიდვა აქტიური პრობლემა იყო და რომ გონია რომ ეს თითქოს მილევადია და ცალსახად ის მასშტაბები არ არის როგორიც ალბათ იყო, თუმცა ეს რომ კვლავ რჩება საკითხად და გამოწვევად ცოტა გასაკვირია. ზაფხულში ალბათ ეს ყველაფერი უფრო მწვავეა ვიდრე ზამთარში, იმიტომ რომ რაღაცა თუ კონკრეტულ პროდუქციას შენახვის კუთხით ზაფხულში სირთულეები აქვს, ზამთარში ახლა ისეთი სიცივეა რომ კიდე შეიძლება არ აუშავდეს, მაგრამ მოკლედ ეს ისე უტრირებული შესავალი წინა საახალწლო პერიოდია ერთის მხრივ თუ არის ამ კუთხით პრობლემები, რომელზეც აღნიშნე, რაც არის შეუსაბამო სივრცეში ვაჭრობა და პროდუქტების შეუსაბამო გარემოში შენახვა და რეალიზება ერთი ეს და მეორე წინა საახალწლო გარემოდან გამომდინარე, რა შეიძლება იყოს ის ასპექტები, რაზეც უნდა გავამახვილოთ ყურადღება მომხმარებლებმა. მოგესალმებით, მადლობა კითხვებისთვის, მართალს ბრძანებთ. ეს პრობლემა არის, თუმცა არაორგანიზებული ვაჭრობა, არასათანადო პირობებში სურსათის გაყიდვა, ფაქტები გვაქვს დღესაც, თუმცა რა თქმა უნდა გაუმჯობესებულია მნიშვნელოვნად სიტუაცია. მე ვიტყოდი მომხმარებელზეც ბევრი რამ არის დამოკიდებული, თავად მან უნდა გააკეთოს არჩევანი, ურჩევნია მას არასათანადო პირობებში შეიძლება სიცივეში ხო თქვათ ისე ძალიან არ გაფუჭდეს სწრაფად სურსათი, რომელიც არასათანადო პირობებში იყიდება, თუმცა მარტო ტემპერატურულ რეჟიმზე ხო არ არის საუბარი, აქ ჰიგიენაზეც არის საუბარი, სად არის განთავსებული, როგორ არის განთავსებული ეს სურსათი და როგორ ხდება მისი მიწოდება მომხმარებლისთვის, არა მარტო იმიტომ რომ დევს არაორგანიზებულ ადგილას, იმიტომ რომ არც ეტიკეტი გააჩნია, მიუკვლევადია, ხო ჩვენ იმას ვემსახურებით ზუსტად ჩვენი სამსახური რომ მომხმარებლის ინტერესი იყოს დაცული და ჯანმრთელობა იყოს და ჯანმრთელობა რო დაიცვა, უნდა მიაკვლიო იმ პირველ წყაროს, რაც შეიძლება იყოს მიზეზი ადამიანის მოწამვლის ან ავად გახდომის. ამიტომ ვურჩევდი ჩვენ მომხმარებელს, რომ არა მარტო რეალიზაციის პირობებს მიაქციოს ყურადღება, სად ყიდულობს ამ სურსათს ორგანიზებული ვაჭრობის ადგილები საუკეთესო ადგილია ამისთვის, ხო, სადაც ეტიკეტირებულია ეს სურსათი, სადაც შეიძლება მივაგნოთ მწარმოებელს, შეიძლება ნახოთ რა პირობებში იყიდება. მე რა რომ ზამთარია, ზამთარშიც აქვს მნიშვნელობა სხვადასხვა სურსათ, ზოგს გაყინულ მდგომარეობაში ჭირდება გაყიდვა, ზოგს გაგრილებულ მდგომარეობაში, ამას სათანადო სამაცივრო რეჟიმი უნდა იყოს შენარჩუნებული, ეგრე ვთქვათ, გაყნული პროდუქტი რო დევს დახლზე ან გდია მაცივაში, რომელიც არ არის ჩართული, ეს არ ნიშნავს, რომ ის უნებელია და გარანტია, რომ ადამიანი არ მოეწამლება ან ჯანმრთელობა ზიანი არ მიადგება. გასაგებია. დღეს მოცემულობით რა არის ის ძირითადი სირთულე, რასაც სურსათის უნებლობის სააგენტო საკვების მიმართულებით აწყდება, იმიტომ რომ ჩვენ რაღაც ბევრი ნაბიჯი გადავდგით, ეტიკეტირება, შესაბამისობა, მერე იქ ნამეტანი ისეთ შრიფტი იყო, ლუპაც არ შველოდა, მერე იქაც ზომის რეგულირება, თუმცა ბევრისთვის მაინც ეს არის რაღაცა ფრიად ფორმალური მხარე და იმისთან იქ ისეთ ტექსტი წერია, მაინც ვერაფერს ვიგებ, ვიღაცის ასეთია. მოკლედ აი ამ მოცემულობაში დღეს სად ვართ და განვითარების რა ეტაპია, რა სირთულეები გვაქვს? იცით რა, საკმაოდ წინ ვართ წასული მეწარმეების კუთხით, რომლებიც მოწესრიგებულ ბიზნესს ეწევიან, რომელთაც აქვთ თავისი საწარმოები, გადამამუშავებელი საწარმოები, სურსათს აწარმოებენ და მისდევენ ამ მოთხოვნებს. ცოტა სირთულე გვაქვს აი მოსახლეობაში, სადაც ფიზიკური პირები აწარმოებენ საკვებს მაგალითად და არის ჩვენთან შესაძლებლობა კანონმდებლობის შესაბამისად ისინი დარეგისტრირდნენ როგორც ოჯახური წარმოების სუბიექტები, რომლებიც მიმართაც რა ეცვლება გეტყვით, ანუ ისინი მიკვლევად ხდება სურსათი მიკვლევადი, რეგისტრაციაში მოხდება თქვათ ის ვინც მოწესრიგებული ბიზნეს ოპერატორის სტატუსი აქვს და რაღაც უკვე მაღალი დონის თქვათ შედარებით ფიზიკურ პირთან მოთხოვნებს აწესებს რომ ასრულებს კიდევაც გარდა არავითაც დაწესებული მაგალითად ჰასპის სისტემა სურსათის უნებლობის და კონტროლის სისტემას ნერგავს ხო ამას ხო გლეხს თქვენ ჩვენ ვერ მოვთხოვთ მაგრამ ის ოჯახური წარმოების სუბიექტის სადმი დაწესებული მოთხოვნები რომელიც პირველად წარმოებასაც თვითონ აწარმოებს მაგალითად ძროხა ყავს იღებს რძეს აკეთებს ყოლს და ყიდის
იმის მიმართ მოთხოვნები ვრცელდება მაგალითად ცხოველის ჯანმრთელობის კუთხით, რომ ჯანმრთელობა გააკონტროლოს ამ ცხოველის და უკვე რო აწარმოებს ამ სურსათს, შეიძლება ხასპის სისტემები ვერ დანერგოს, მაგრამ ელემენტარული ჰიგიენური მოთხოვნები დაიცვას, რომელიც დაწესებულია ამ დადგენილებაში, ვთქვათ, სათანადო პირობებში, ჰიგიენურად მისაღებ პირობებში აწარმოოს და რეგისტრაცია არის აბსოლუტურად უფასო პროცედურა. მაინც მე ვფიქრობ, სისუსტე არის არარეგისტრირებული ძალიან ბევრი ესეთი პირი და მიუკვლევადი ეს სურსათი იმის გამო, რომ რეგისტრირებული ბევრი არ არის ფიზიკურ პირს გულისხმობ ამ შემთხვევაში. ეს რეგისტრაცია უფასო პროცედურაა, მინდა ვუთხრა მივაწოდო ჩვენს მსმენელს ინფორმაცია, არანაირი ფინანსურ ხარჯებთან დაკავშირებული არ არის, არც რაღაცა ადმინისტრაციული სანქციების გატარებასთან, უბრალოდ ეს პირადი ნომერი ფიზიკური პირის, რომელიც ოჯახური წარმოების სუბიექტია და ოჯახური წარმოების მეურნეობას ეწევა, მისი პირადი ნომერი იქნება ისევე ის სააღრიცხვო ნომერი ჩვენ რეესტრში შეტანილი, რომელიც უკვე მიკვლევადი იქნება, თქუთ რაღაც შეუსაბამობა იქნება. რა თქმა უნდა, მან ეს სურსათი სათანადო პირობებში უნდა გაყიდოს აგრარულ ბაზარში და არა ქუჩაში დადგეს და იქ გაყიდოს, სადაც პირობებს ვერ დაიცავს, იმიტომ რომ ის აგრარული ბაზრის ბიზნეს ოპერატორიც პასუხისმგებელია თავის მხრივ. შეუქმნას რეალიზაციის სათანადო პირო, რა თქმა უნდა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ეს სუსტი არის ამ ეტაპზე რეგისტრაციის ნაკლებობა და მიკვლევადობის ნაკლებობა სურსათის, რომ გავყვეთ, თქვათ, ერთი ნაბიჯით უკან კიდე რაღაც შეიძლება გავყვეთ, მაგრამ პირველი წარმოება უნდა ჩასვლათ დღეს ცოტა ძნელია. ეს როდესაც ეხება საქმე მცირე მასშტაბის წარმოებას? მცირე მასშტაბის წარმოებას, როდესაც მცირე, აი ოჯახური წარმოების სუბიექტები არიან, რომლებიც ისე გვიწერია კანონში, რომელიც სისტემატურად არა პირადი მოხმარების აწარმოებს და ხანდახან ყიდის კიდევაც. თუმცა მე როგორც უყურებ ჩვენ რეალობაში ძალიან ბევრი არის ესე დასაქმებული, რომ აი დავუშვათ მცირე წარმოება. დიახ, რაღაც ეგრე. აქაც ისეთი მომენტია, ეს კითხვა გამიშდა, როცა თქვენ საუბრობდით, როგორ უნდა განსაზღვრო მასშტაბი, როდის აქვს, ვთქვათ, ბრჭყალებში ვალდებულება არ არის, მაგრამ ვთქვათ, მორალური თუ მოცემულობითი ვალდებულება, რომ უნდა დარეგისტრირდეს. იმიტომ რომ ძალიან ბევრისთვის აიწყო ისე რომ ინდივიდუალურად ადამიანები იცნობენ ერთმანეთს, იცის რომ პირობითად ის კარგ ყველს ამზადებს. ენდობა და იმის ნაწარმოებს ენდობა და ანუ რაღაც თითქოს ნათესავს უგზავნის კონვეიერული სისტემა აწყობილია პერიოდულად და შეიძლება ხა სამწუხარო ტრილიონები არ არის და არც 10,000-ები. მაგრამ ნუ რაღაც ხაზი არის, ხო? ანუ იქ იმ ადამიანს, ვინც იმის გემოს ენდობა და ნუ თუ როგორც იშვიათობა და კარგი ამბავი რომ ხარისს არ აფუჭებს და მასე თუ ის რაღაცა მოცემულობაში პლუს მინუს კარგს უგზავნის და ის კმაყოფილია იმისთვის მნიშვნელობა არა აქვს ეს თამდე დარეგისტრირდება თუ არ დარეგისტრირდება. აი ეს არის ძალიან სუსტი წერტილი. შეიძლება იმიტომაც რომ მისთვის მიკვლევადობა გასაგებია. მაგრამ იმან რომ მისცეს ვიღაცა სხვას ვისაც არის რომ საჩუქრად გაუგზავნის, ხო ის ვერ გასაგებია ვერ მოიკვლევს ახლა ვინ აწარმოა ეს ყველს ახლა პირობითად ვამბობთ, ხო? კი, გასაგებია. ისიც რა არის, მაგისტრის ყველაფერს მოიცავს, ჯერ ესეთი ეს კანონი, ოჯახური წარმოების შესახებ კანონერია დადგენილება უკაცრავად, აქ უკვე ზღვრებია კონკრეტული მოცულობებზია საუბარი, რა სტატუსში შეიძლება იყოს ოჯახური წარმოების სტატუსში ეს პიროვნება, რამდენის რო აწარმოებს, მაგალითად თუ 300 ფრთაფრინველი ყავს, 300 ფარგლებში შეიძლება კონდეს სტატუსი ოჯახური წარმოების და თქვათ სასაკლაო არ მოაწყოს ფრინველის და რაღაც ჰასპი არ დანერგოს და აღიარება არ დაჭირდეს ჩვენგან მისი პროცესის სახელმწიფო სამსახური აღიარებს ყველა საწარმო პროცესს, ესე მარტივად არ ხდება, რომ თქვათ აწარმოს სურსათი. მაგრამ თუ 300 ფრთაზე მეც ზრდის, მაშინ უკვე მისადმი სხვა მოთხოვნა, ანუ ეს ჩარჩოები დადგენილი არის დადგენილები. მაგრამ ვინ მივადა, ვინ შეამოწმებს 300 ფრთა, 380, 450? ანუ ამ ეტაპზე ჯერჯერობით ჩვენ ვერ ნაწილობრივ მივახციეთ იმას, რომ ვიღაცა მოვიდეს და დარეგისტრირდეს, იმიტომ რომ ჩვენ ხო არ ვართ ადმინისტრაციული სადამსჯელო ორგანიზაცია, რომ რაღაც ძალის დატანებით და ის ხათამის კიდე სხვა იმაში მოდელი ხარ, არა მონიშნული ამისია მეზობლისა. აი მიკვლევადობაზე რა, მაგრამ აქ მომენტი ასეთია, ჩვენ მოთხოვნები გვაქვს კიდე ბაზრის მიმართ, აგრარული ბაზრის მიმართ, რომელიც
მისცემს უფლებას, რომ თავის ტახტთან დადგეს ფიზიკური პირი და გაყიდოს იმ ბაზრისგან მოვითხოვთ ჩვენ მიკვლევადობას. ის ვისაც მისცემს უფლებას რაღაც გააქირავებს თავის ადგილს, ხო? მას უნდა კონდეს ზუსტი მიკვლევადობა, ინფორმაცია, რომ ეს ადამიანი რეგისტრირებულია, რეგისტრაციის ნომერი უნდა კონდეს ხელში ამ ბაზარს, რომ ეს ადამიანი არა, უბრალოდ ვიცნობ. არა, ეგრე არ შეიძლება. მაგის გამო ასეთი ფაქტი თუ ფიქსირდება, ჩვენ ადმინისტრირებულ სანქციებს ვატარებთ. ვაჯარიმებთ ამ ბიზნეს ოპერატორს. ანუ თქვენ მოთხოვნა გაქვთ უკვე ბაზრის ადმინისტრაციასთან, ბაზრის ადმინისტრაცია მას უყენებს მოთხოვნას, რომ თუ დარეგისტრირებული არ ხარ, ეს არის პრინციპი სულსაცმუნებლობის, რომ ერთი ნაბიჯით უკან, ერთი ნაბიჯით წინ ყველა რგოლმა ერთმანეთზე ყველაფერი უნდა იცოდეს. არა გადაცემით, მოცემით და ადამიანურ ნდობით, არამედ დოკუმენტირებულად, რომელიც გამართლებული იქნება ოფიციალური დოკუმენტით, რომ აი დარეგისტრირებულია. სააგენტოში აქ რეგისტრაციის ნომერი, სააგენტოში რეგისტრაციის ნომერი ქონა ნიშნავს იმას, რომ მასზე ვრცელდება მოთხოვნები ცხოველის ჯანმრთელობის დაცვის აუცილებლად თუ ის ცხოველურ სურსათს თუ მცენარეულ სურსათს წარმოებს მცენარეული დაცვის კუთხით, რა ვიცი, მოსავლის მოყვანამდე ყოველას აგროსქემის დაცვის კუთხით მოთხოვნებისგან არავინ არ თავისუფლდება. ანუ მაინც კანონმდებლობა მას აწესებს, თუმცა მოსახლეობა ძალიან ძნელად მიყვება ამას, აი მწარმოებლები, მცირე მწარმოებლები, რომლებიც ამით არიან დაწაკავებულები და შემოსავალი მათი არის მაგალითად იგივე ყველის გაყიდვა. თუ ფიზიკური პირი თვითონ არ ყიდის, აქვს რეგისტრაციის ნომერი და ყიდის გადამყიდველზე, რომელიც დგას ბაზარში, იმ გადაყიდველსაც მოეთხოვება, რომ მოწესრიგება ამაზე. ერთია გადამყიდველი, რომელიც ამაზე მუშაობს. მეორეა პირობითად ხო, კი. მეორეა, როდესაც პირობითად სოფელში 5 კომლიდან ერთი არის რეგისტრირებული და ამ 4-ს ეხლა მე იქ თავი არა მაქვს, როგორ კეთდება, რა კეთდება, არ ვიცი და მოდი შენ რეგისტრირებული ხარ და ჩემი საქონელი შენ წაიღე. და გაასაღე როგორც შენი საქონელი. ნუ იმან იცის ეს წარმოშობა, მაგრამ ანუ ორი მომენტია, ერთი ვინც ოფიციალურად დგას იქ და საბითუმო ფასში ღებულობს, ეს ერთია. იქ არ ვიცი ამას ბაზრის ადმინისტრაციას გასაგებია რომ მოთხოვნა გაქვთ მასთან, მაგრამ ვინც გადამყიდველია იმასთან ცალკე მოთხოვნა რა არის, არ ვიცი. ეხლა ის რა დაიწყებს, მხოლოდ ისეთი შეწყებას, რომელიც რეგისტრირებულია, მოკლედ დამორკითხოს ერთიანი. უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ მიკვლევადობის არქონის გამო ყველა ჯარიმდება, არა მარტო ბაზარი, თქვა თუ იმას ვიღაცისგან აქვს ნაყედი, იმასაც უნდა კონდეს ზუსტი მიკვლევადობა. მე ის ვის თქვენ ამბობთ, რომ სოფელში შემთხვევა რომ ერთი რეგისტრირებული და 5 ვიღაცისგან იღებს, იმისგან იცით რა მოთხოვნა. მე ხო გითხარით, რომ ცხოველის მოვლა შენახვის მიმართ მოთხოვნები არ არის გამარტივებული მათთვის. ანუ იმას მოეთხოვება თუ ვერ წარმოგვიდგინა, რომ იმ ცხოველებისგან, ვისგანაც მიღებული აქვს რძე, ყველა არის გამოკვლეული ბრუცელოზე და ყველა ჯანმრთელია და არც ერთი ავადმყოფი არ არის და პოტენციური საფრთხე არის, რომ ის ყველი ავადმყოფი ცხოველის რძისგან იყოს ნაწარმოები, თუ ეს არ მივიღეთ, ის ჯარიმდება ის ვიღაცეებისგან ყიდულობს, აი გაურკვეველი პიროვნებებისგან, არარეგისტრირებულებისგან ამ ნედლეულს ან თავად მზა პროდუქტს. ანუ მაინც ვრცელდება ყველაზე ეს ადმინისტრირებული სანქციები, რომ დაჯარიმებას ექვემდებარება ყველა. თუმცა თუ ეხლა ეს ისეთი ჩახლართული რგოლია, რომ ჩვენ თავსდაბოლოს ვერ უგებთ, ეგეთი შემთხვევაც გქონდა მინდა გითხრათ. ამ შემთხვევაში ჩვენს მიერ ჩვენს კომპეტენციის ფარგლებში მოძიებული მასალების გადაცემა ხდება საშესაბამის სამსახურებთან და ამას უკვე საგამოძიებო სამსახურები იძიებენ და მინდა გითხრათ, საკმაოდ მკაცრი სანქციები ტარდება უკვე ასეთი ადამიანების მიმართ, ვინც აი ამდენად რთულად რაღაც აგებულ პირამიდაში არიან ჩართული, რომ ვერაფერს თავსდაბოლოს ვერ გაუგებ. ასეთი ფაქტები შეიძლება თვითონაც იხლართებიან ისე რომ დაგეგმილი. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რაც ჩვენ კომპეტენციას ცდება, რასაც თქვენ ყოფით, ჩვენ გადავგზავნით ხოლმე ასეთი ინფორმაცია საგამოძიებო სამსახურში და ისინი იძიებენ უკვე ისინი თავსდაბოლოს გაუგებენ, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ. ლოგიკური. აი და იმედი გვაქვს. თქვენ ბრძანეთ რომ თქვათ როგორი სტატუსი ოჯახური წარმოების სუბიექტი. ოჯახური მეურნეობა აქვს და დადგენილია კონკრეტული ზღვრები. მაგალითად, რამდენი ძროხა შეიძლება გყავდეს, 15 წელს ძროხაზე მეტი თუ გყავს, აღარ ახარ ოჯახური წარმოების სუბიექტი და იქ ცალსახად წერია რომ ხორცს რაც შეეხება, ანუ დაკლა გამორიცხულია სახლში, 5 გყავს თუ 1 გყავს თუ 10 გყავს ძროხა, მისი სახლში დაკლა სახორცეთ არ შეიძლება, თუმცა რძის ნაწარმი 5 მეწველი ძროხისგან თუ გაქვს მიღებული. თავისთვის თუ უნდა დაკლას? არა. და აი ეს აუცილებლად უნდა განხორციელდეს სათანადოდ მოწყობილ საწარმოში. რომელიც წლების წინ რაღაცის კულტურა დაინერგა ასე თუ ისე ამოქმედდა და ეხლა მინდა გითხრათ უამრავი საკალზელავო ცხოვრება ქვენს ქვეყანაში მეგონი გაცილებით მეტი ვიდრე საჭიროა ამ ეტაპზე, მაგრამ რადგან ამის შესაძლებლობა და სურვილი იქნა რომ იყო, ნება იყო რომ ეს გაკეთებულიყო,
შექმნილია ძალიან ბევრი საწარმო, სადაც შესაძლებელია ცხოველის დაკლა, მსხვილი ცხოველისაც, წვრილი ფრინველისაც და ასე შემდეგ. ოჯახში რამდენი ადამიანი ცხოვრობს აქვს მნიშვნელობა? არა, რა თქმა უნდა, ეგ ჩვენი კომპეტენცია არ არის. ჩვენ სურსათმრევლობას ვისაყურებით და არა დემოგრაფიას დაცულ. არა, ეს გასაგებია, უბრალოდ ვირობი შეიძლება ოჯახის ერთი წევრის იყოს 5 ძროხა და მეორე წევრის 3 და ჯამში 8 და 8 უკვე ოჯახის. მაგრამ ეს იგი ჩვენ ხო ხედავთ რომ ერთი ოჯახის წევრია და მაშინ 8 გამოდის და არა 5, ხო? ნუ ისინი შეიძლება ასე ითვლიან. ხო, მაგრამ ოჯახის წევრი, ნუ რა ვიცი ხა. კაი, ეს უტრირებული კითხვა იყო. მაგრამ მე მინდა დავინახო და დავანახო მსმენელს ვინც ამ საქმით არის დაკავებული და შეიძლება ახლა ვიღაცა ყველი ამოყავს ან ამუშავებს რაღაც მასალას და გვისმენს და შეიძლება მისთვის სიახლეც იყოს. იმედია რომ ჩემ დიდი იმედი მაქვს რომ სიახლე არა, იმიტომ რომ ჩვენ ისე აქტიურად მუშაობთ, მინდა გითხრათ, აი მთელ საქართველოში დავდივართ რუთულობად. მათ რა ვალდებულებები ეკისრებათ, გავიგეთ რომ უბრალოდ რასაც აკეთებს ის კონდეს მარტივად თქვა პატიოსნად გაკეთებული. ჰიგიენური პირობების დაცვით ეს არ ნიშნავს რომ რადგან მას არ მოეთხოვება რაღაცა საწარმოს მოწყობა და რაღაცა თვითკონტროლის სისტემების დანერგვა და განსაკუთრებული ჩანაწერების წარმოება ელემენტარულად ჰიგიენურ პირობებში იქვე არა ბოსელშივე არა მოიყვანოს ეს ყველა ძალიან უხეშად რო თქვაც და იქ სადაც ცხოველს უვლიან და სადაც წმინდავენ იმ პირობებში იმ ჭურის ჭურჭელი არ გამოიყენოს კვეთისთვის ამოსაყვანად და დელამო არ ჩადოს ისეთ ჭურჭელში საიდანაც აჭმევს ცხოველს აი ელემენტარული ჰიგიენური პირობები რო იყოს დაცული წყალი რომელსაც იყენებს იყოს სასმელი წყალი და არ იყოს არხის სარწყავი წყალი ძალიან უტრირებულად რო ვთქვათ აი ეს მოთხოვნები ნამდვილად არის წაყენებული ყველა ფიზიკური პირის მე მგონი თვითონაც არ შეჭამს ასეთ სურსაც ადამიანი თავის ოჯახსაც არ მოახმარს რომელიც აი ესეთ პირობებში რაღაცას გააკეთებს შექმნის და მე იმას გაყიდის როგორც სურსაც სხვისთვის გასაგებია გვანიშნებენ რომ 2 წუთი გვჩება და რადგან ეს სახელმწიფო პერიოდია არ ვიცი რამე კონკრეტულ ხშევას მოგცემთ რამეზე გავამახვილოთ ყურადღება ან რა არის ის მომხმარებელი ეცადოს იყიდოს ორგანიზებული ვაჭრობის ადგილას სურსათი რომელიც ეტიკეტირებულია რომელიც სათანადო პირობებშია განთავსებული თუ მას სჭირდება მაცივარი დებს თუ არ სჭირდება სათანადოდ შეფუთულია ეტიკეტს დააკვირდნენ დამზადების თარიღი ვარგისიანობის ვადა გამოყენების პირობები შენახვის პირობები აი ეს ყველაფერი წაიკითხონ ალერგენები რომელიც გამორჩეულად უნდა იყოს განთავსებული სურსათის ეტიკეტზე, იმიტომ რომ არის მგრძნობიარე კატეგორია, რომლისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ ალერგენი არ უნდა მიიღოს. და უსურვებ ყველას ბედნიერებას, მომავალს ჯანმრთელობას პირველ რიგში და წარმატებულ წელს. კი ბატონო, ხო, ეს მოცემულობა მართლა რითიც დავიწყეთ, ცოტა გასაკვირად ჟღერს, მაგრამ ფაქტია რომ ისევ არის ეს გარე ვაჭრობა წოდებული, შეუსაბამო გარემოში. ერთის მხრივ ჩვენ გვაქვს ისეთი კარგი სიტუაცია, რომ ბევრი გვაქვს სუპერმარკეტი, ჰიპერმარკეტი უკვე ისეთ მასშტაბებია რომ ვერც ასხოვებ მარკეტია, სუპერმარკეტია, ჰიპერმარკეტია, თუმცა არა აქვს მნიშვნელობა ჩვენთან ყველა მაღაზია სუპერმარკეტია ასე ვთქვათ. მაგრამ ამ ხრივ ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი გვაქვს და ბევრ ადგილას დახვეწილი გარემოა და ძალიან სასიამოვნოა. თუმცა ძალიან დიდი მოთხოვნა, რასაც მე ვაკვირდები ჩემი სუბიექტური შეფასება, დიდი არის აქცენტი გაკეთებული აი საბითუმო ვაჭრობის წერტილებში, სადაც შეიძლება ადამიანები მივიდნენ და ბევრად უფრო იაფად იყიდონ მეტი რაოდენობით. აი იქ, სადაც საბითუმოა, რომლებსაც, მოცულობით ბევრი აქვს, ხო? და ეს ყველაფერი სადღაც საწყობში არა აქვს, იქვე უნდა კონდეთ გასაგები მიზეზის გამო. რასაც მე ვაკვირდები ჩემი სუბიექტური შეფასებით, აი იქ ცოტა დიდი სირთულეა, იმიტომ რომ სადაც ყოფილვარ ასეთ გარემოში, მაგალითად წყალი ზაფხულში, მინერალური წყლიდან დაწყებული, მტკნარი წყლიდან დასრულებული უდგათ გარეთ. ზის ქვეშ რამდენჯერ ადუღდა და გადადუღდა და მე ამას ყიდულობ, კი იაფია და ბითუმად მიგაქვს, მაგრამ 5 ჯერ გადადუღდა. კვერცხი იქვედებს. ანუ ეს კიდე ალბათ ცალკე მოცემულობა არის ერთის მხრივ კი სოციალური რეალობა ერთია, ყველას უნდა რომ რაღაცა იაფად იყოს, სადღაც იმიტომ რომ დაბანილი დავარცხნილი გარემოა ფასს უმატებს და იმას თავისი ლოგიკა აქვს და ურჩევნი ადამიანს წავიდეს და იაფად შეიძინოს, მაგრამ აი მიაფეთ შესაძენ გარემოში თუ ეს უკვე მომხმარებელმა თავად უნდა გააკეთოს რა თქმა უნდა ძვირად დაუჯდება ჯერ ესეთი მოთხოვნა ყველასთვის ცალსახადნაირია საბითუმო ტერმინალი იქნება საბითუმო ბაზა იქნება ეს თუ საცალო ვაჭრობის ობიექტი თუ სუპერმარკეტი რეალიზაციის პირობები ყველგან უნდა იყოს დაცული ცალსახად
თუ წყალს ჭირდება და ჭირდება ხო თქვა არ უნდა დადგას მზის გულზე ან რაღაც ის უნდა იყოს შესათანადო ტემპერატურულ პირობებში განთავსებული და მომხმარებელმა უნდა გააკეთოს არჩევანი თავად უკვე მასზე ანუ რა ურჩევნია იაფათი იყიდოს და მე რისკი კონდეს რომ მოიწამლოს ან ჯანმრთელობა ზიანი მიადგეს თუ წავიდეს და ცოტა ძვირი იყიდოს მაგრამ სამაგიეროდ გარანტია კონდეს იმისი რომ ნაკლები რისკი იქნება იმის რომ მის ჯანმრთელობას საფრთხე შეექმნას. კი ბატონო და ამ შემთხვევაში როცა ასეთ სივრცეებში შესყიდვა ამ ლოგიკით მოიკლებს ისიც ბიზნესია ხო და აღარ დარჩება იქ რა და თვითონ საზოგადოება შეუწყობს ხელს რომ მსგავსი რამ არ განვითარდეს. მადლობა სტუმრობისთვის. თქვენს მადლობა მოწვევისთვის. სტუდიაში სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის უნებლობის სამსახურის უფროსის მოადგილეს მასპინძლობით და ანა გემაზეშვილთან ჩვენი დიალოგი აიტვირთება რადიო ნდის Facebook გვერდზე დროებით.